მოგესალმებით, მეგობრებო. მაპატიეთ ხმისთვის. ის რაც დღეს ხდება არის ლოგიკური გაგრძელება იმისა, რასაც საფუძველი ჩაეყარა, ჩაუყარა ამ რეჟიმმა 31 ოქტომბერს. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, ბევრი ვილაპარაკეთ, რომ ეს ბრძოლა აუცილებლად დასრულდება გამარჯვებით. რა ეს ბრძოლა არ არის ერთდღიანი და ორდღიანი. ეს ბრძოლა ამავე დროს არამხოლოდ საზოგადოებრივი პოლიტიკური ბრძოლა, არის ნერვების ბრძოლაც, ნერვების ომია, სადაც გამჭრიახობას გმართებს და ჭკუით გადადგმული ნაბიჯებით გმართებს. და ეს ასე არის. გუშინაც რაც იკადრა ხელისუფლებამ, ის არის რაც მას მხოლოდ და მხოლოდ შემორჩა. ძალადობა, ძალადობა და ძალადობა. მაგრამ ამ ძალადობის, რომ არავის არ ეშინია, აი თქვენ ხართ კიდევ დღევანდელი ქართველი ხალხი ნათელი დასტური ამისა. შეუძლებელი არის უკან რუსთაველის გამზირზე შეგრები ქართველ ხალხს, ეს ვერავინ ვერ დაახევიებს. და რატომ იცით? იმიტომ რომ ყველა ზღვარს გადავიდა რეჟიმი. რას არ აკეთებენ, რას არ იგონებენ, რას შეზუდგებს არ აწესებენ. რა ბერკეტებს არ იყენებენ. გული მოგიკვდებოდა გუშინ, როდესაც უყურებდი იმ რობოკოპებს, სპეცნაზელებს ეგრეთ წოდებულს, რომელთა დიდ ნაწილს დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, იქ დგომა უბრალოდ არ უნდოდა. მაგრამ უწევთ, თუ ვინმე არის გასათავისუფლებელი ოლიგარქის ტყვეობიდან, აი ის ხალხი არის გასათავისუფლებელი, ვინც დღეს ძალოვან უწყებებში მუშაობენ. ის ადამიანები ჩვენ უნდა გავათავისუფლოთ. ტყვეობაში არიან, ხახნო, ტყვეობაში არიან. ვერავინ დამაჯერებს, რომ მათ მშობლებს, მათ შვილებს და ოჯახის წევრებს სიამოვნებთ, რომ ისინი უპირისპირდებიან ხალხს. საკუთარი პირადი ცვლილებად გადააქცია. სამართალდამცველებად გადააქცია და ივანიშვილის პირადი დაცვის წევრებად მოქმედებენ. კითხვები იბადება უამრავი. ხომ არ ჩერდებით, ხომ ვაგრძელებთ, მაგრამ ძალიან ნაკლები ადამიანი კითხულობს ამას, იმიტომ რომ შემართება, მუხტი და სულისკვეთება იმდენად ნათელია, რომ არავინ რომ არაპირებს უკან დახევას, ეს ცნობილია. რაც არ უნდა ხახნო, გამოვიდეს ახლა სიცილად ანყოფნის. გამოდის კობახიძე კალაძე და საუბრობს, რომ იმ პოლიტიკოს დავაკავებთ, მელია დასაჭერია, მელია კრიმინალია. პატივია ხახნო ივანიშვილო, თქვენ რომ მე ვთვლით ეს მოწინააღმდეგეთ, ესე იგი სორგზაზე მდგავართ, ესე იგი ზუსტად იქ გემძვით, რისიც გეშინიათ. და იმას ამდენი ხანი ვერ მივხვდით, რომ თქვენი ციხის და თქვენი სასჯელის არავის არ ეშინია. ბრძოლა არ შენელდება, ითქვა ბერჯერ გუშინ დღესაც. არა თუ არ შეწყდება, არ შენელდება. უამრავი საპროტესტო აქციები გაიმართება სხვადასხვა წერტილში ყოველდღიურად. მაგრამ მე მგონია, კოლეგებთან ერთად, მეგობრებთან ერთად, რომ რუსთაველის გამზირზე ჩვენ ძალიან ბევრნი კიდევ ერთხელ უნდა შევიკრიბოთ, ძალიან ბევრნი, რომ მსოფლიო კიდევ ერთხელ დაინახოს, რომ კობახიძე ივანიშვილი იძახის 7000 და ჩვენ ვართ ზღვა ხალხი. ამიტომ მგონია, რომ აი ეს გამზირი,
უნდა გადაივსოს შაბათს 3 საათზე. შაბათს 3 საათზე ეს გამზირი უნდა გადაივსოს და გადაივსება და ამით სხვა იმპულსი მიეცემა ჩვენ ბრძოლას. მაგრამ ანამდე, შაბათამდე ბუნებრივია ჩემი ჩათვლით, მეგობრების ჩათვლით, ყველანი ვიბრძოლებთ, თქვენ ამას დაინახებთ, დაინახავთ ყველა კუთხე კონჭოში. მოთმინები თუნდა ვიყოთ, ხახდო? ჩვენ ვართ ისტორიის ორ მხარეს, ისტორიის ორი მხარის ხალხი ვართ და ქვეყანა ვართ. აქ დგახართ თქვენ და ძალიან ბევრი დადგება კიდევ, მაგრამ არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა არავის, რომ ეს მუხტი და ეს შემართება ნებისმიერი შეზღუდვით და ნებისმიერი წნეხით ჩაკლას, ვერ ჩაკლავს, რომ დაგხოცოთ, რომ გაგვანადგუროთ. სხვა გამოვა, მე დამიჯერ, მე გამანადგურებ, მამა ჩემი გამოვა, დედა ჩემი გამოვა, ჩვენი ოჯახის წევრები გამოვლენ და ყველანი დავდგებით აქ. ისტორიას ვწერთ, ისტორიას ვწერთ, ისტორია იწერება აქ. დიახაც, ახალი საქართველო იწრთობა. ჩვენ ვართ ამ ყველაფრის შემოქმედნი, ჩვენ უბრალო პროცესის მონაწილეები არ ვართ. დღევანდელ შეზღუდვებთან დაკავშირებით რა მინდა გულახდილად გითხრათ და გთხოვოთ, და გთხოვოთ ძალიან ყურადღებით მოუსმინოთ ერთმანეთს. აქ არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ნაწილი მათგანი უკვე წარსდგა თქვენ წინაშე, ვინც აპირებს დღეს რუსთაველის გამზირზე დარჩენას და პროტესტის გაგრძელებას. მაგრამ სწორად გამიგეთ, ძალიან დიდ პატივს ვსებთ თქვენ, თითოეულ თქვენგანს, მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური ოპოზიციური გემოვნებისა, რომელიც აღარ არსებობს, იმიტომ რომ პოლიტიკა აღარ არსებობს და ერი ვართ აქ შეკრებილი და არა რომელიმე პარტიის წარმომადგენლები. აქეთ მხარეს ერი ქართველების უდიდებულესობა და მეორე მხარეს ოლიგარქი. მაგრამ გვინდა რომ ენერგია შემოგანახიოთ თქვენ, გვინდა რომ იყოთ შემართებით, გვინდა რომ იყოთ ჯანმრთელები და მხნედ, მათ შორის შაბათი დღისთვის. ამიტომ ვერცეთ თქვენგანს მე აქ ვერ დავავალდებულებ, რომ დარჩეთ. სწორად გამიგეთ, მე ბუნებრივია აქ დავრჩები მეგობრებთან ერთად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავთ, რომ თქვენ უნდა დარჩეთ. ამით თქვენ ჩვენ შეგვიმსუბუქეთ, თუ არ დარჩებით, შეგვიმსუბუქეთ ცხოვრებას. იმიტომ რომ საკმარისად დავრჩებით, ბავშვები, ახალგაზრდები ჩებიან, ჩვენ მათ ვერ მივატოვებთ. სწორად გამიგეთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ბებიები, ბაბუები, ბიძები და უფროსი თაობის წარმომადგენლები, განსაკუთრებით და ნაწილი ახალგაზრდებისაც, მათ შორის ყველანი უნდა დავრჩეთ. სწორად გამიგეთ, ძალიან უხერხული ასახსნელია შესაძლებელი, მაგრამ მოცემულობა ისეთი შექმნა ამ რეჟიმმა, რომ ჭკუით უნდა ვებრძოლოთ, გონივრად უნდა ვებრძოლოთ, გონივრულები უნდა ვიყოთ, პრაგმატულები უნდა ვიყოთ. ამიტომ არ მინდა, განა არ შემიძლია, რომ გთხოვოთ, რომ დარჩით და აქ იყავით და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა დარჩებით. მაგრამ ინდივიდუალური პასუხისგებლობის საკითხიც არის, გამიგეთ? და ვნახოთ ერთი აქ საკმარისი ახალგაზრდები ჩებია პოლიტიკოსებთან ერთად, რას მოიმოქმედებს კიდევ ეს რეჟიმი, რომელიც ისეთ სპირალშია შემძრალი, საიდანაც გამარჯვებული ვეღარ გამოვა, ხახდო? გამორიცხულია, თავიდან ამოვიგდოთ ყველა. ჩვენ უკვე ვართ გამარჯვებულები, ვართ გამარჯვებულები. ეს არის დროის საკითხი, დროის საკითხია. ადამიანი, რომელიც გამოვა და ამბობს, რომ გუში რუსთაველის გამზირზე 7000 ადამიანი იდგა, დამთავრდა წერტილი, ეს ხელისუფლება და რეჟიმი არის უზნეო ხელისუფლება. არ არსებობს სანქციელი, რომელსაც იგი არ ჩაიგდენს, არ ჩაადენებს საკუთარ მორჩილ ადამიანებს, მაგრამ ეტყობათ, რომ უკვე იციან მათაც, რაც უფრო მეტ სისულელეს გააკეთებ და უზნეობას ჩაიდენებ. ხალხი ამას უკვე აღარ აპატიებს. ჩვენი ამოცანა არის რეჟიმი დავამარცხოთ უახლოეს პერიოდში მინიმალური ზიანით მიყენებული საზოგადოებისთვის. იმიტომ რომ
ეს ქვეყანა და სახელმწიფო ხალხის განკარგულებაში უნდა გამოვიდეს და გადმოვიდეს და არ გვინდა რომ რეჟიმი ისე დავამაცხოთ რომ არაფერი აღარ დატოვოს სახელმწიფოებრივი საფუძვლებისგან. რუსთაველის გამზირზე გამოსული გაგზობა და ხალხი ერთხელმაიც დამარცხებული ვინმე მიდგას და ბოდიშ მოუხდი. არ არსებობს ხახნო ეს დაპირისპირება, ეს დაპირისპირება მართალსა და მტყუანს შორის მართალის გამარჯვებით თავდება. ერთ რამეს შეგვირდებით ხახნო, როგორც ბევრჯერ უკვე გითხარით, ყველანი ერთ საქმეს ვართ შეჭდებულები, ყველანი ერთ ჭაპას ვწევთ, სახელმწიფოებრივ ჭაპას, მაგრამ ყველას მეტნაკლებად განსხვავებული პასუხისგებლობები გვაქვს. იყავით მშვიდად, რათვას აზრისით, იცით? როგორც არ უნდა იმოქმედოს ხელისუფლება, პოლიტიკური ლიდერები ძალიან დიდ ზიანს მივაყენებთ ამ ხელისუფლებას. ახლა თავარ დათმას ავიღებთ ჩვენ, მათ შორის მე, რადაც არ უნდა დამიჯდეს ეს. და მე ვჯერა რუსთაველის გამზირი სულ უფრო და უფრო მეტი ხალხით იქნება წარმოდგენილი. გიფრთხილდებით, ამიტომ საუბრობ ასე ამ შინაარსით. არ მინდა რომ არ გაგიფრთხილდეთ, მინდა რომ შაბათ 3 საათზე ბევრნი იყოთ და ლაგები იყოთ და ჯამთელები იყოთ. სწორად გამიგეთ, არ გეწკინოთ. ეს არის გასაკეთებელი აუცილებლად.